ეს არის პინგვინის ამბავი, რომელიც მშვიდად ცხოვრობდა ზოოპარკში. თუმცა ერთ დღეს უცნობმა პიროვნებამ შეაღწია მის ვოლიერში. პინგვინი ტომრაში ჩასვა და მანქანით უცნობი მიმართულები წაიყვანა. საბოლოოდ პინგვინი დატოვეს ციუ საშიშ ადგილას, უზარმაზარი ოკეანის პირას, სადაც მისთვის ნაცნობი არაფერი იყო. ის სრულიად მარტო დარჩა მტაცებლებით გარშემორტყმული. პინგვინი ნელა-ნელა კვდებოდა სტრესისგან, შიშისგან და შიმშილისგან. ეს ყველაფერი მოხდა ცხოველთა უფლებების დამცველი აქტივისტების ხელით, რომლებსაც ცუდად პინგვინისთვის არჩევნის თავისუფლება მიეცათ. ახლა პინგვინი თავისუფალი იყო, მას შეუძლია საკუთარი ნებით აერჩია თუ როგორ მოკვდებოდა, ეს იქნებოდა მტაცებლების თავდასხმით თუ შიმშილით. ეს ვიდეო შექმნილი არა ცხოველთა უფლებების დამცველთა შეურაცხყოფისთვის. Უბრალოდ მინდა გიჩვენოთ თუ რა შეიძლება მოხდეს, როდესაც ცხოვრების გადარჩენას კარგად არ დაგეგმავენ, არამედ მას უბრალოდ გამოიყვანენ ვოლიერი და ველურ ბუნებაში გაუშვებენ. ზოგჯერ ასეთი გათავისუფლება ცხოვრებისთვის გაცილებით საშიშია, ვიდრე ზოოპარკში ყოფნა. 2016 წლის სექტემბერში ორი სტუდენტი აქტივისტი შეძურა პინგვინის ვოლიერში, ბაიუორლდის მუზეუმში. მათ წაიყვანეს აფრიკული პინგვინი სახელად ბადი. ის ჩასვეს მანქანის საბარგულში და უცნობი მიმართულებით გაემართნენ. პინგვინის გაუჩინარება მხოლოდ მეორე დღეს შენიშნეს, როდესაც მას ყოველთვიური სამედიცინო შემოწმება უნდა გაეარა. აქტივისტებმა აღიარეს, რომ წაიყვანეს ბადი, რადგან ისინი არ ეთანხმებოდნენ პინგვინის ყეობაში ყოფნას. სტუდენტებმა პინგვინი ოკეანეში გაუშვეს და ალბათ ფიქრობდნენ, რომ კარგი საქმე გააკეთეს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ერთი პატარა დეტალი გამოეპარათ. ამ პინგვინმა არ იცოდა თევზის დაჭერა. ბადი ტყვეობაში დაიბადა და გაიზარდა, რაც იმას ნიშნავს, რომ მთელი ცხოვრება ადამიანები კვებავდნენ. საწყალს უბრალოდ არ ჰქონდა ველურ ბუნებაში გადარჩენისთვის აუცილებელი ძირითადი უნარები. ექსპერტებმა ბადის მაქსიმუმი 3 კვირა მისცეს, ამის შემდეგ ის სავარაუდოდ შიმშილისგან მოკვდებოდა. მაგრამ ეს არ არის ერთადერთი სამწუხარო ამბავი. აღმოჩნდა, რომ გატაცებული პინგვინი ორი პატარა პინგვინის მამა იყო და ორივე მათგანი მისი მოტაცებიდან მალევე დაიღუპა. ასე რომ საქმე გვაქვს სამსიკვდილთან და ეს იმ პირობებში, როდესაც აფრიკული პინგვინი გადაშენების პირას მყოფი სახეობაა. აქ შეიძლება ვიღაცა მიკითხოს. მაშინ ინსტინქტები, განა ველურ პირობებში მოხვედრილმა ფრინველმა არ უნდა გაიგოს რაღაც წინაპრების სახლის მსგავსი, რაც მას ნადირობას ასწავლის? დიახ, რა თქმა უნდა, მაგრამ ასეთი რამ მხოლოდ მულტფილმებში ხდება. სამწუხაროდ რეალობა გაცილებით უფრო რთულია. პინგვინებისთვის პირველი ორი წელი გადამწყვეტია. ამ დროის განმავლობაში ისინი იცნობენ იმ ადგილებს, სადაც ცხოვრობენ და სწავლობენ ნადირობას, რათა შემდეგ დამოუკიდებლად ირჩინონ თავი. ბადის ეს ყველაფერი უბრალოდ არ ჰქონდა. ის ალბათ იმასაც კი ვერ ხვდებოდა, თუ სად იყო, რადგან მისთვის ნაცნობი გარემო მხოლოდ ვოლიერით შემოიფარგლებოდა. რა თქმა უნდა, ხალხი ცდილობდა მის პოვნას, მაგრამ პინგვინის ოკეანეში ძიება უფრო რთულია, ვიდრე თივი ზღვაში ნემსის პოვნა. რადგანაც ინტერნეტში არ არის ახალი ინფორმაცია ბადის შესახებ, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ პინგვინი უკვე დიდი ხანია, რაც მოკვდა. ისე გაინტერესებთ, რატომ იღუპებიან ცხოველები, რომლებსაც ვითომდა თავისუფლებას ჩუქნიან? პირველ რიგში, მათი უმეტესობა ტყვეობაში დაიბადა და გაიზარდა. შესაბამისად, მათ არ გააჩნიათ გარეთ გადარჩენისთვის საჭირო უნარჩვევები. ბადის მაგალითი ამის შესანიშნავი დასტურია. მეორე, გარემო, სადაც გათავისუფლებული ცხოველები ხვდებიან, შეიძლება შეუფერებელი იყოს. ან იმდენად განსხვავებული მათი ბუნებრივი საცხოვრებელი გარემოსგან, რომ ეს უბრალოდ იწვევს ცხოველის სიკვდილს. მესამე, თუ ცხოველები დიდი რაოდენობით გაუშვეს ერთ ადგილას, ისინი ქმნიან ძალიან დიდ კონკურენციას ერთმანეთში და რესურსები უბრალოდ არ არის საკმარისი. ცხოველები იწყებენ ბრძოლას ტერიტორიებისთვის, თავშესაფრისთვის და საკვებისთვის. ზოგიერთ მათგანს გაუმართლებს და კომფორტულ პირობებს მიიღებს, მაგრამ ბევრი მათგანი დაიღუპება. ცხოველის გადარჩენა საქმის მხოლოდ ნახევარია და აქტივისტების უმეტესობა არ ფიქრობს იმაზე, თუ როგორ და სად მოათავსონ გადარჩენილი ცხოველი, რომ ის სიკვდილამდე არ მიიყვანონ. სწორედ ამიტომ, ტყვეობაში მყოფი ცხოველის ნებისმიერი სამაშველო ოპერაცია უნდა ჩატარდეს მხოლოდ გადარჩენის საკითხის საფუძვლიანად შესწავლის შემდეგ. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება ცხოველი გათავისუფლებიდან რამდენიმე დღეში დაიღუპოს, და ეს ხდება გაცილებით უფრო ხშირად, ვიდრე თქვენ გონიათ. გარდა ამისა, არსებობენ ცხოველები, რომლებსაც ლაბორატორიებიდან იტაცებენ. ასეთებს, როგორც წესი, ველურ ბუნებაში არ უშვებენ, არამედ კეთილხელში აბარებენ. ამის შემდეგ არსებობს შანსი, რომ ცხოველები დიდხანს და ბედნიერად იცხოვრებენ. მაგრამ არის ერთი დიდი მაგრამ.
ყოველთვის არსებობს ალბათობა, რომ ცხოველები გათავისუფლებიდან მალევე დაიღუპებიან, რადგან ლაბორატორიებში ისინი შეიძლება გენეტიკურად მოდიფიცირებულები იყვნენ რაიმე სამეცნიერო მიზნისთვის, და ასეთ შემთხვევაში ისინი არ არიან ადაპტირებულნი ჩვეულებრივ ცხოვრებასთან. ქსურთ მტკიცებულება. კარგით, ავიღოთ მაგალითად წაულები. ეს მომხიბრველი ცხოველები ყოველთვის ითვლებოდნენ ბეწვის ღირებულ წყაროდ. თუ ადრე მათზე ნადირობდნენ, ახლა უბრალოდ ფერმაში ამრავლებენ. ასე რომ 2017 წელს დაახლოებით 30-დან 40,000-მდე ფერმაში გამოყვანილი წაული გაათავისუფლეს ქალაქ ედინველის მახლობლად, მინესოტას შტატში. ცხოველთა უფლებების დამცველთა აქტივისტებმა გარღვიეს ღობე, გახსნეს გალიტები და წაულები გაათავისუფლეს. შემდეგ კი დაიწყო სრული ქაოსი. ფერმაში გაზრდილი წაულები ვერ ახერხებდნენ ველურ ბუნებაში გადარჩენას, რადგან ისინი არადროს აკეთებდნენ ამას. მათ არ იცოდნენ ნადირობა, არ იცოდნენ სადამალულიყვნენ, და ბევრი მათგანი გათავისუფლებიდან მალევე სიცხისგან დაიღუპა. ხოლო ვინც დაიჭირეს, განურჩევლად შეყარეს ვოლიერებში. ამან დაარღვია წაულების სოციალური ჯგუფები, რამაც ერთმანეთისთვის უცნობი წაულებში სასიკვდილო ჩხუბები გამოიწვია. გარდა ამისა, ფერმაში დაბრუნებული წაულების ნაწილი მოგვიანებით სითბური სტრესისგან დაიღუპა. საბოლოო ჯამში გათავისუფლებული წაულების ნახევარი დაიღუპა. ყველა ცხოველის საერთო ღირებულებამ დაახლოებით $700,000-მდე შეადგინა, მაგრამ საქმე ზარალეცოდნობაში არ არის. წაულები უბრალოდ დაიხოცნენ. ადგილობრივმა შერიფმა განაცხადა, რომ თუ აქტივისტებს ნადურად აღელოდა ცხოველების ბედი, ისინი არ გაუშვებდნენ ათასობით წაულას ველურ ბუნებაში, რათა მოგვიანებით სიცხისგან დახოცილიყვნენ. შერიფს და მეზოვების ჯგუფს მრავალი საათი დასჭირდათ, რომ დახოცილი წაულები შეეგროვებინათ და დაემარხათ. და ეს არ არის წარუმატებელი გათავისუფლების ერთადერთი შემთხვევა. 1998 წელს აქტივისტებმა 98,000 წაულა გაათავისუფლეს. სანამ პოლიცია და სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები ცდილობენ წაულების ბადით დაჭერას, ადგილობრივმა ფერმერებმა ცხოველების დახოცვა დაიწყეს. ბევრი წაულა ასევე მანქანის ბორბლებს ქვეშ მოყვა. და როდესაც ვამბობ ბევრი, ვგულისხმობ, რომ გზები მთლიანად წაულებით იყო დაფარული, რის გამოც გზების გადაკეტვა მოუწიათ. რომ არაფერი ვთქვათ იმ ფაქტზე, რომ ათასობით ფერმაში გამოყვანილი წაულის გაშვებამ შეიძლება დამანგრეველი შედეგები მოიტანოს ეკოსისტემისთვის. წაულები, რომლებიც ცდილობენ ველურ ბუნებაში გადარჩენას, არღვევენ მტაცებლის და მსხვერპლის ბალანსს, და შეიძლება ქათმებზე აქტიური ნადირობაც კი დაიწყონ. ასევე მათ შეუძლიათ ველური ცხოველების დაინფიცირება თავიანთი დაავადებებით. მაგრამ არის უფრო გიჟური შემთხვევებიც. 2004 წელს ცხოველთა გათავისუფლების ფრონტის წარმომადგენლები შეიჭრნენ აიოვას უნივერსიტეტის ლაბორატორიაში და გათავისუფლეს დაახლოებით 400-მდე თაგვები და ვირთხები. შემდეგ იატაკზე საშიში ნივთიერება დაღვარეს. როგორც ჩანს, ეს უნდა ყოფილიყო გადარჩენა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ბევრი ცხოველი დაიღუპა ქიმიკატების ზემოქმედების შედეგად. მღრნელები იქ სამედიცინო ბიზნესთვის იყვნენ. და მათ მიერ ჩატარებულ კვლევებს სარგებელი უნდა მოიტანა როგორც ადამიანებისთვის, ასევე ცხოველებისთვის. თუმცა თავად აქტივისტები უარყოფენ, რომ მათ მოაწყეს საშიში ქიმიკატების დახურა და რომ ცხოველები მათ გამო არ დახოცილან. ლაბორატორიის ცხოველებთან ყველაფერი ძალიან რთულია, რადგან ისინი სპეციალურად გამოყოთ სხვადასხვა ტესტების შესატარებლად და ეს ნიშნავს ძალიან ხანმოკლე სიცოცხლეს, როგორც ლაბორატორიის პირობებში, ასევე ველურ ბუნებაში. 2003 წელს აქტივისტები შეიჭრნენ მილანის უნივერსიტეტის ლაბორატორიაში, საიდანაც სპეციალურად გამოყვანილი თაგვები და კურდღლები გაიტაცეს. საბოლოო ჯამში აქტივისტებმა შიზოფრენიის და სხვა ფსიქიკური აშლილობის მრავალწლიანი კვლევები უბრალოდ გაანადგურეს. და რაც მთავარია, სავარაუდოდ გადარჩენილი ექსპერიმენტული მღრნელების უმეტესობა გათავისუფლებიდან მალევე დაიღუპებოდა, რადგან კვლევისთვის ისინი სპეციალურად გამოყვანილი იქნა ძალიან სუსტი იმუნური სისტემით. საბოლოოდ, ყოველ ესეთი გათავისუფლების შემდეგ აქტივისტები ამტკიცებენ, რომ ყველა ცხოველმა მოსიყვარულეს სახლი იპოვა. საბოლოოდ, მინდა განმარტო, რომ მე ვეთანხმები, რომ ცხოველებზე წამლების ტესტირება ნამდვილად არ არის იდეალური მეთოდი. მაგრამ ეს ერთადერთი გზა იმის დასადგენად, არის თუ არა ახალი მედიკამენტი უსაფრთხო და ეფექტური, რათა შემდეგ ამ მედიკამენტებმა მრავალი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინოს. და ყველაზე საშინელება ის არის, რომ ყველა თაგვი, ვირთხა, კურდღელი, მოკლედ რომ ვთქვათ, ნებისმიერი ცხოველი, რომელიც დაიღუპა იმისთვის, რომ მილანის უნივერსიტეტის მეცნიერებს რაიმე შედეგისთვის მიეღწიათ, უშედეგოდ მოკვდა. და მრავალი წლის დაუღალავი ნაშრომი რამდენიმე აქტივისტის გამო წყალში ჩაიყარა. ამასობაში კი დასასრულს მიუახლოვდით. იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო. თუ ეს ასე იყო, არ დაგეზარეთ დალაიქება და არხის გამოწერა, რათა არ გაბორჩეთ მორიგი საინტერესო ვიდეოები. მე კიდროები და გემშვიდობებით. ნახვამდის.